BMG დაახლოვებით 3 კვირაში სესხებზე ხელმისაწვდომობა კიდევ გართულდება და ეს მათთვის ვინს შემოსავლების დადასტურების და საშუალო ან საშუალოზე მაღალი ანაზღაურების დასაქმებულტა კატეგორიას წარმოადგენს. ამის მიზეზი ეროვნული ბანკის ახალი რეგულაციებია, რომელიც თითოეულ მოქალაქეს ხელფასის გათვალისწინებით სესხის მაქსიმალურ ლიმიტს უწესებს. რა გავლენას მოახდენს ბიზნესების ახალი რეგულაციები და როგორ აფასებენ თავად მოქალაქეები მათ სასარგებლოდ შექმნილ ცვლილებათა პაკეტს, როგორც ამაც თავად ეროვნული ბანკი განმარტავს. ნახოთ თათია ჩაფიჩეთის და გიორგი ჟივიძის სიუჟეტი, შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ დისკუსიას თემაზე. 1 ნოემბრიდან საქართველოში სასესხო ბაზარი მნიშვნელოვნად გარდაიქმნება. ამის მიზეზი ეროვნული ბანკის მიერ მომზადებული რეგულაციებია, რომლის მიხედვითაც თითოეულ მოქალაქეს ხელფასის გათვალისწინებით სესხის მაქსიმალური ლიმიტი უწესდება. მნიშვნელოვნად რთულდება იპოთეკური სესხის აღებაც, რაც სავარაუდოა, რომ უძრავ ქონებაზე მოთხოვნას შეამცირებს. პროექტის მიხედვით განსაზღვრულია 6 საშემოსავლო საფეხური, რომელიც არაჰეჯირებული მსესხებლების შემთხვევაში ასე გამოიყურება. თუ თქვენი ყოველთვიური შემოსავალი 1000 ლარია, სასესხო ტვირთის მაქსიმუმი 200 ლარი იქნება. 1000-დან 3000 ლარამდე 600, 3000-დან 5000 ლარამდე ასევე შემოსავლის 20%, ხოლო 5000-დან 7000 ლარამდე სასესხო ტვირთის მაქსიმუმი 25% იქნება. 7000-დან 10000 ლარამდე 30, ხოლო თვეში 10000 ლარზე მეტის შემთხვევაში ბანკი სესხსა და პირის შემოსავლის შორის ბალანსს თავისი შიდა პოლიტიკის მიხედვით დაადგენს. განსაზღვრული ლიმიტები შედარებით ლოიალურია იმ სესხებლებისთვის, რომლებსაც სესხიც და შემოსავალიც ერთსა და იმავე ვალუტაში აქვთ ნომინირებული. ტექნიკის მაღაზია ალტაოკეიში მიიჩნევენ, რომ ცვლილებები ბაზრის მნიშვნელოვნად შეცვლას გამოიწვევს. რა თქმა უნდა, იქნება ბაზარზე ცვლილებები, განმადების პროცენტი მთლიან გაყიდვებში უკვე შემცირებულია და ველოდებით კიდევ უფრო მკვეთრ შემცირებას. ჩვენ მაინც მიგვაჩნია, რომ რეალურად ჩვენს პროდუქციაზე მოთხოვნის გადავადება მოხდება რაღაცა ვადით და იგივე მოთხოვნის ნიშნულს დაუბრუნდება, როდესაც ესე იგი ბაზარი და მომხმარებელი ქცევა შეიცვლის და ახალი რეგულაციის შესაბამისად დაგეგმავს თქვათ თავის ფინანსურ დანახარჯებს. პროექტის მიხედვით გინდება სესხის ხანგრძლივობის ჭერიც, რომელიც იპოთეკურის შემთხვევაში მაქსიმუმ 15 წელს მოიაზრებს. უძრავი ქონებით უზრუნველყოფილი სამომხმარებლო სესხის შემთხვევაში 10, ავტოსესხის 6, ხოლო სხვა ნებისმიერი ტიპის სესხის ხანგრძლივობის მაქსიმუმი 4 წლით განისაზღვრება. იმ ფონზე, როცა საქართველოში საშუალო ხელფასი 1000 ლარის ფარგლებში მერყეობს, რეგულაციები ნიშნავს, რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი ერთდროულად განმადებით რამდენიმე ნივთის შეძენას ვერ შეძლებს. მოსახლეობის ის ნაწილი კი, რომლის ყოველთვიური დადასტურებული შემოსავალი 5000 ლარზე ნაკლებია, ახალი სახლის შეძენისა და გარემონტების საშუალებასაც დაკარგავს. სამშენებლო კომპანია ბალავარში აცხადებენ, რომ რეგულაციები დაბალ და საშუალო სეგმენტზე გათვლილ სამშენებლო კომპანიებს უკიდურესად დააზარალებს, რაც თავისთავად ნეგატიურად აისახება ქვეყნის ეკონომიკის ზრდაზეც. ჩემი პროგნოზით სამშენებლო სექტორის ალბათ 60-70% რეალიზაცია მოიკლებს. იმიტომ რომ რეალურად ის ხალხი, რომელიც ემიგრაციაშია წასული, რომელიც ვერ ადასტურებს თავის შემოსავლებს, რომელსაც სხვა შემოსავლებია გადახელფასის და ვერ ადასტურებს და ვერ იმაშობა, ყველა ეს ვარდება ფაქტიურად პოტენციური მყიდველების სიიდან. აქ ძალიან მძიმე შედეგი შეიძლება დადგეს. რეგულაციების კიდევ ერთი პრობლემური მხარე დაუდასტურებელი შემოსავლებია. იმ ადამიანებს, რომლებიც არც სამეწარმეო საქმიანობას არ ეწევიან და არც საშემოსავლო გადასახადს არ იხდიან, შემოსავლის ოფიციალური დადასტურება გაუჭირდებათ. შესაბამისად, იმ ფონზე, როცა ქვეყანაში თვითდასაქმებულთა რაოდენობა საკმაოდ მაღალია, მათ სესხზე წვდომა არათუ გაურთულდებათ, არამედ შეეზღუდებათ. კავკასიის ავტოიმპორტის დამფუძნებელი გიორგი სურგულაძე მიიჩნევს, რომ შეზღუდვები დადებით ეფექტს გრძელვადიან პერიოდში მოიტანს. ყველანაირი რეგულაცია ბიზნესში ამცირებს აქტივობას, რეგულაცია არ არის, თუმცა კონკრეტულად ამ რეგულაციებს მაგალითად ჩვენი კომპანია როგორც ასევე ემხრობა, იმიტომ რომ ზოგადად ეფექტური იქნება საბოლოო ჯამში, ასე ვთქვათ, იმ ბიზნესების ეს კომბინირებულია, ვთქვათ, იგივე იმ თემასთან დაკავშირებით, როცა ინტიმეტ-წარმოებისთვის გახადეს 1%-იანი ფორმულა 500000 ლარამდე და მათ აქვს мотиваცია, რომ ასე ვთქვათ, თავის შემოსავლები გააცეცრონ და ამ გაცეცრებული შემოსავლებით უკვე შეძლონ მაგალითად იგივე კრედიტების აღება და ასე შემდეგ. ეს კომბინირებულად ალბათ საკმაოდ ეფექტური გამოვა შედარებით უფრო გრძელვადიან პერიოდში. ეროვნული ბანკის ახალი რეგულაციების მიზანი ეგრეთ წოდებული ჭარბვალიანობის შემცირებაა. ის ფაქტი, რომ მთლიან სასესხო პორტფელში ფიზიკური პირების რაოდენობა იზრდება, სების შეფასებით გაზრდილ რისკებზე მიანიშნებს. თუმცა მიუხედავად მოსახლეობაზე ზრუნვისა, ჩვენს მიერ გამოკითხული რესპონდენტების დიდი ნაწილი ცვლილებებს უარყოფითად აფასებს. მისაღები არა, იმიტომ რომ ცოტა სარგებლობდა ხალხი, ეს გაჭირებული ხალხია. მისაღები არ არის მოგებული.
განვადებაზე საწყენია, იმიტომ უფრო ხელმისაწვდომი იყო რაღაც ნივთი შეძენა განვადებით და თუ ეხა შემეშალა ხელი არავის არ აწყობს. არა, რა თქმა უნდა. აბსარგებლოთ განვადებებით. კი, რა თქმა უნდა, სესხებითაც. ფიქრობთ ეს კერძო მევახშეებს ხო შეუწყობს ამ რა თქმა უნდა, შეუწყობს ხელს აუცილებლად მევახშეობას. ახალ რეგულაციებს ეწინააღმდეგებიან კომერციული ბანკები და მიკროსაფინანსო ორგანიზაციები. მათი ინიციატივით სამუშაო ჯგუფი შეიქმნა, რომლის მიზანი საფინანსო სექტორისა და რეგულატორის პოზიციების ერთმანეთთან დაახლოებაა. კონკრეტულად სექტორი რეგულაციების შერბილებას ითხოვს. რა გადაწყვეტილებას მიიღებს სები, ეს ცნობილი უახლოეს მომავალში გახდება. BMG-ზე ყველა სხვა ისმის მომხრეებისაც და მოწინააღმდეგეებისაც ამისთვისაც არის შექმნილი ეს პლატფორმა, რომ მაქსიმალური ინფორმირება გაუკეთოს ჩვენს მოსახლეობას, საქმიანებს, ვისაც საქმე აინტერესებს და ვინ ჩართული არის ეკონომიკურ პროცესებში. მაშასე გადავდივართ უკვე დისკუსიაზე. ბესო თავბერიძე, ბალავარის დირექტორი, კახა სეფაშვილი, i+-ის გენერალური მენეჯერი, დავით კიკვიძე, საბანკო პროდუქტების ექსპერტი, ბენკინგის ექსპერტი, მოდი მე ესე ვიტყოდი. და რა თქმა უნდა, ჩვენთან ერთად არის BMG-ს რეპორტიორი თელარა გელანტია, რომელიც დღენიადაგ ამ თემებზე მუშაობდა და აგრძელებს მუშაობას და ეჭვი მაქვს 1 ნოემბრის შემდეგაც მოუწევს ამ თემით დაინტერესება. დილამშვიდობის მეგობრებო. მოგესალმებით. რა შეიძლება ვთქვა, თელარა, პირველი კითხვა შენ იმ ადამიანებთან მიმართებაში, მაგალითად ერთ-ერთმა იმპორტიორმა, ავტოინდუსტრიის წარმომადგენელმა ბრძანა, რომ მისთვის ეს ყველაფერი მისაღებია კომპილაციაში, რადგან მთელ დიდ სურათს თუ უყურებთ, გრძელვადიან პერსპექტივაში ეს ყველაფერი საინტერესოა და კარგად მოჩანს. მე მექნება დადასტურებული შემოსავლიანი კლიენტურა, ამაში ერთვის ბანკი, შემოსავლების სამსახური, რისკი ნაკლებია. დღეს მათ რისკი ჰქონდათ, აძალებენ ვინმეს სესხის აღებას, ანუ მე მაინტერესებს საერთოდ პრინციპი მიდგომის, ვინმეს ამ ქვეყანაში აძალებს სესხის აღებას თუ რეალურად სხვა პრობლემასთან აქვს საქმე, რაც მე მიმაჩნია, რომ არის ფინანსური განათლება. ფინანსური განათლება და რა თქმა უნდა, მოდი პირდაპირ ვთქვათ, ეს არის ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა. ანუ არავის სესხის აღებას არ აძალებს, მაგრამ როდესაც ნაკლები ფული გვაქვს, ადამიანები ვწდუნდებით და ხანდახან ვიღებთ ისეთ სასესხო ვალდებულებებს, რომელიც შეიძლება არ გვჭირდებოდეს, მაგრამ ვთქვათ, მოგწონდეს ახალი iPhone. ესე საუბრობს ხოლმე ხანდახან ეროვნული ბანკი, რაშიც არის ლოგიკაც. ეროვნული ბანკის არგუმენტები, რაც არის ყველამ ვიცით კარგად, რომ ისინი ცდილობენ პასუხისმგებლიანი, ასე ვთქვათ, დაკრედიტების პრინციპების შემოღებას, რისკებზე ეს ბოლო დღეები ვისმენთ და გუშინაც იგივე საბანკო ასოციაციის ორგანიზებით, როცა გაიმართა შეხვედრა ბიზნესის წარმომადგენლებთან, მათ შეხვედრა იყო დახურული, მაგრამ პრეზენტაციიდან და შემდეგ გაკეთებული კომენტარებიდან, როგორც მივხვდით, ბანკების ასოციაციამ გარკვეული გათვლები წარუდგინა ბიზნესს და ჩვენთან ეთერშიც ისაუბრა ასოციაციის პრეზიდენტმა ცხომ, რომ დაახლოებით 40-50% კლიენტების, ვინც დღეს იღებს სესხებს, ვეღარ აიღებენ ახალ სესხებს, ან ვერ დაიმატებენ სესხებს და მათი მოლოდინით პირველი 12 თვის განმავლობაში მნიშვნელოვნად შემცირდება სამომხმარებლო სესხების აღება. ასეთი, ესე ვთქვათ, მოლოდინები არ აქვს ეროვნულ ბანკს და აი ამ პერიოდში 1 ნოემბრამდე რავადაც დარჩა, როგორც ხვდები, მიმდინარეობს გარკვეულწილად მოლოდინების, ასე ვთქვათ, დაახლოების პროცესი არის. ეროვნულს აქვს სხვა მოლოდინები და რა რიცხვებით, ვთქვათ, წამიკითხავს იგივე ფინანსური სტაბილურობის კომიტეტის შემდეგ გავრცელებულ განცხადებებში, ასევე ეროვნული ბანკს თავის ანგარიშიც ჰქონდა, ანუ როდესაც მესმის ხოლმე, ასე ვთქვათ, ობიექტურობისთვის უნდა აღინიშნოს, რომ ეს ამბავი არ დაწყებულა გუშინ. ანუ დაახლოებით, ვთქვათ, 9 წელიწადზე მეტია ღიად გააკეთა ეს განცხადება ხომ ეროვნულ ბანკმა და რიცხვი რაც ვთქვათ, ბანკებს სხვა მოლოდინი აქვთ, ეროვნული გუშინაც ვკითხულობდი, ეროვნულ ბანკს აქვს მოლოდინი, რომ ფიზიკურ პირებზე სამომხმარებლო სესხების შეზღუდვამ შესაძლოა მოკლევადიან ეკონომიკურ ზრდაზე შემცირების მიმართულებით იქონიოს გავლენა. ოღონდ არაუმეტეს მთლიანი შიდა პროდუქტის 0.6%-ის. კერძო სექტორისგან გვესმის, რომ უფრო დიდ რიცხვებს ვასახელებთ, იგივე სიუჟეტშიც ჩანდა. ეს კითხვები იყო წარმოდგენილი ზაფხულშივე, როცა მცროლები დაანონსდა. მაშინ კითხვაზე პასუხი, რატომ ცვლის ეროვნული ბანკი ამ პრეტენზიების შემდეგ და ამ კომუნიკაციის შემდეგ იგივე იმ მაჩვენებლებს, რომელიც ამ რეგულაციებში თავიდან იყო ჩადებული, რატომ ზრდის, მაშინ რატომ გვაქვს ეს ინფორმაცია? ჯერ არ ვიცი დადასტურებულად, რომ შესაძლოა გაიზარდოს გარკვეული პროცენტული მაჩვენებლები ხელფასის შესამცირებლად სესხის
საშუალოს გაცემაზე. გუშინაც თქვა რაღაც ეროვნული ბანკის პოზიციებით გამოვდივარ, ისე გამოდის, მაგრამ რადგან აქ არ არიან, ანუ რა განცხადებებიც კეთდება ეროვნული ბანკის მხრიდან განმარტებები და გუშინ სების ვიცე-პრეზიდენტმა მურთაზ კიკორიამაც თქვა, რომ პრინციპები არ შეიცვლება, მაგრამ ჩვენ ღია ვართ და ეს საკითხი არ არის დახურული. მე ვფიქრობ, რომ ერთი კარგი რაც არის, თუნდაც ივნისში რო საჯარო გახდა ეს დებულება, იყო ძალიან კარგი, იმიტომ რომ მსჯელობთ, არის კრიტიკა, დიალოგი და ეროვნული ბანკიც ალბათ ისმენს ფინანსური სექტორის და არა მარტო ფინანსური სექტორის თქვათ კომენტარებს ამ თემასთან დაკავშირებით. ან მეც მოლოდინი მაქვს და რა ინფორმაციაც დაკავშირებით, რომელიც ფინანსურ სექტორს ჰქონდა, იყო ისეთი მყარი, რომ ეროვნულ ბანკს გადახედავთან შესაძლოა და ამაში პრინციპი ცუდი არც არაფერი, ანუ ეს დებულება ძალაში არ იყო შეცვლილი, იყო სამუშაო პროექტი. თუ ეროვნული ბანკი გუშინ ინვესტორთა საბჭოს მდივანმაც თქვა, რომ ჩვენ ვთქვათ მოვისმინეთ ბანკების პრეტენზიები, ასე ვთქვათ პრეზენტაცია და მათი გათვლები დარწმუნებული ვართ, რომ ეროვნულ ბანკსაც ექნება გათვლები და ძალიან მნიშვნელოვანია, ყველაზე მთავარი არის რეგულირების გავლენის შეფასება, ვთქვათ დავინახოთ ის რა გათვლები აქვს. სანამ ცალკეულ სექტორებზე გადავალთ, იმიტომ რომ აქ არის წარმოდგენილი რიტეილიც, სამშენებლო სექტორიც, მე მაინც მაინტერესებს კითხვა დავითთან. რეალურად რასთან გვაქვს დათო საქმე ამ შემთხვევაში თქვენი ექსპერტული შეფასება არის საინტერესო. ეს არის ცუდი კომუნიკაცია თუ ივნისის შემდგომ შეუთანხმებლობა როგორც პრინციპულ საკითხებზე, ასევე დეტალებზე. თელარამ კარგად დაარქვა თავისი სახელი ყველაფერს. პირველი ეს არის რეალურად ეკონომიკური მდგომარეობა და ფინანსური განათლება. თუმცა მე კიდე ერთს დავამატებდი, მე რაღაც ჩემი სუბიექტური აზრით მეჩვენება რომ რაღაც ექსპერიმენტებს აქვს ეკონომიკაში ადგილი და მე მგონი ყველამ კარგად ვიცით რომ ეკონომიკაში, ეკონომიკურ ცნობიერებაში ექსპერიმენტების კეთება მაინც და მაინც კარგ შედეგებამდე ვერ მივყავართ. თუმცა რაც შეეხება შენს კითხვას გიორგი, ალბათ აქ კომუნიკაციის პრობლემა ნაკლებად არის, იქიდან გამომდინარე რომ მე არ მახსენდება ისეთი მოვლენა, როცა თუნდაც ბიზნეს ან თუნდაც სხვა რაიმე არასამთავრობო სექტორს ეროვნულთან კომუნიკაციის პრობლემა ქონია და რაიმე ნებისმიერ დებულება ან ახალი ბრძანება, ახალი კანონპროექტი საჯაროდ არ განხილული იყოს თავისთავად. აქედან გამომდინარე რომ ვფიქრობ, რომ ეს ახალი რეგულაციები მით უმეტეს ასეთი დაჩქარებული, ფორსირებულ რეჟიმში შემოღება და დაკანონება, ვფიქრობ, რომ საკმაოდ სარისკო ტენდენცია, გარდა ამისა. ხო, მაგრამ თვლი რომ უკვე ფორსირებული გამოდის თუ ამ ადამიანებს ივნისის თვიდან მოყოლებული განათავსეს ეს ყველაფერი ვებგვერდზე, დაუგზავნეს შესაბამის სტრუქტურებს. უბრალოდ ხო არ არის იგივე, როგორც მათთვის მოწმობების და იმის შეცვლა რო იყო და ბოლო დღემდე რომ მიდის ყველაფერი და მე რიგები რო დგება და ტრემორი რო იწვება. იმიტომ რომ რეალურად აქ საქმე გვაქვს საკმაოდ სერიოზულ, თავისთავად აქ საქმე გვაქვს საკმაოდ სერიოზულ გლობალურ მასშტაბურ სარეგულაციო პაკეტთან, რომელიც რეალურად ეკონომიკის ტრანსფორმაცია უნდა გამოიწვიოს საშუალო და გრძელვადიან პერიოდში, მეთანხმები ალბათ, ხო? შესაბამისად, ასეთი ტიპის რეგულაციების შემოღებას ივნისიდან ნოემბრამდე რამოდენიმე თვეში საჯარო განხილვა იქნება თუ დახურულ კარსი განხილვა იქნება, არ არის საკმარისი ჩემი აზრით. ფარჩო დოკუმენტი მარტიდანაც ცნობილი იყო, ანუ რაღაც გიორგის პათოსაც რო გამოვეხმაურო, ალბათ ადამიანები რაღაც ბოლო დღემდე მიყვავს ხოლმე იგივე ჩვენი პრეტენზიების. იცი რა, რთული სათქმელია, ვერ ვიტყოდი ასე რომ ბოლო დღემდე მიყვავს, შეიძლება აქ ჩვენი მხრიდანაც არის ანუ საზოგადოების სექტორის ასე ვთქვათ ინერტულობაშიც გამოიხატება რაღაც პრობლემები, თუმცა მაინც ნებისმიერ შემთხვევაში მინდა ვთქვა ერთი ცალსახად ერთი საკითხს მინდა ხაზი გაუსვა, რომ პირველი ნაწილი, რაც იანვრიდან მოყოლებული ზაფხულამდე და უკვე ეროვნულმა ბანკმა დააკანონა და პლუს მეორე ნაწილი ახალი კანონპროექტის, რომელიც ეხლა 1 ნოემბერს უნდა მიიღოს ეროვნულმა, ხო? აი ამ ორ ამხელა, ასე ვთქვათ, სარეგულაციო პაკეტს შორის ძალიან მოკლე მონაკვეთი, რომლის ფარგლებშიც პირველის შედეგები ჯერ კარგად არ აქვს ცნობილი და დავამატოთ ის, რომ წლის ბოლომდე კიდევ უფრო უარესი, ასე ვთქვათ, უფრო ძლიერი, უფრო მკაცრი რეგულაციების, მძიმე რეგულაციების შემოღებას აპირებს ეროვნული, ვფიქრობ, რომ არასწორია ნებისმიერ შემთხვევაში. შედეგებზე მინდა კითხო, ამ ყველაფერთან დაკავშირებით ჭარბვალიანობის პრობლემის აღმოფხვრა არის თავარი, რის გამოც ამ ცვლილებებზე ეროვნული ბანკი ამბობს, რომ ასე აქტიურად მუშაობს. მართალია შინახსენების გარკვეული ექსპერიმენტია და შესაძლოა მაგალითები შეუძლებელი იყოს დღეს საუბარი, მაგრამ რადგან შედეგებზე ვსაუბრობთ, ეს არის თუ არა მარტივად პრობლემის აღმოფხვრის, ვთქვათ, მცდელობა, ან რამდენად არის პრობლემის აღმოფხვრის მცდელობა?
ჯერ დავიწყებთ იმით, რომ მე მახსოვს ერთხელ წინა გადაცემაში თორსა ვიყავ თქვენთან მოწვეული, მაშინაც ჭარბვალიანობაზე ვსაუბრობთ და მაშინაც აღნიშნე, რომ სამწუხაროდ ჩემთვის ჯერჯერობით გაურკვეველია რას ნიშნავს ჭარბვალიანობა ჩვენს ქვეყანაში და მოდით ამაზე ბევრი რო არ ვისაუბროთ. თუმცა რაც შეეხება შედეგებს ნებისმიერ შემთხვევაში ჩემთვის ამოუცნობია, რატო ცდილობს საქართველოს ეროვნული ბანკი თქვათ მარტო ერთი მიმართულება რო ავიღოთ იპოთეკური დაკრედიტების მიმართულების დაკნინებას, ხო? პროდუქტი, რომელზეც სესხი ამ შემთხვევაში რომელზეც ყველაზე დიდი მოთხოვნაა ქვეყანაში და ამ მოთხოვნას ჩვენ ვერანაირად ვერ გავექცევით და თუ არ დავაკმაყოფილეთ მიზან მიმართულად, პირიქით პრობლემა შეგვიქმნის, რატო ცდილობს ეროვნული ბანკი თქვათ ავიღოთ იპოთეკური სესხების ასე ვთქვათ შევიწროებას. მაშინ, როდესაც ყველა სხვა განვითარებულ ქვეყანაში მარტო მაგალითად ამერიკა რო ავიღოთ, რომელიც ჩვენთვის ალბათ მთელი მსოფლიოსთვის არის წამყვანი ეკონომიკა და ესე ვთქვათ მისი მიმართულებები რაღაც ეტაპზე ჩვენთვის უნდა იყოს სამაგალითო. ამერიკის შეერთებულ შტატებში იპოთეკური დაკრედიტების პროგრამა იმდენად მოქნილია, რომ მორგებულია თითქმის ყველა სოციალურ ფენაზე. ანუ ნებისმიერი ტიპის შემოსავლის მქონე ადამიანს ამერიკის შეერთებულ შტატებში აქვს შესაძლებლობა გრძელვადიან პერსპექტივაში შეიძინოს იპოთეკური სესხით შეიძინოს ბინა. ჩვენთან ეს ხდება პირიქით. კარგი, სანამ იპოთეკურ ნაწილზე გადავალთ, იმიტომ რომ ბესო თავბერიძე ბალავარის მესვეური იყო უკვე სიუჟეტის რესპონდენტი თათიასი. კახას მინდა ვკითხო, კახას ეფაშვილი i+-ის გენერალური მენეჯერია. პირველი რეგულაციების შემდგომ თლიანად რამდენად ადაპტირდა უკვე ბაზარი, იმიტომ რომ მე რამდენიმე რესპონდენტს აქ მოусმინე, მათ შორის საბანკო ასოციაციის ახალ ხელმძღვანელსაც, რომელიც ჩივიან უწყიან შემდეგს, რომ ჯერ კიდევ ჩვენ რეალურად ბაზარზე არ ადაპტირებულა ის ცვლილებები, რაზეც მაისში, ხო დათო? მაისში იქნა მიღებული და ეხლა უკვე მოდის მეორე ტალღა. ერთის და მეორე შეფასებაც კახა თქვენი მხრიდან. თქვენ ხშირად ხართ ხოლმე ინსპირაცია, როგორც წეღან სანამ ეთერში შევიდოდით, ანუ გულისხმობ iPhone-ი არის ხოლმე ხშირად ინსპირაცია ცდუნებისა, რომ ემანთ ხელი არ გაგუცეს და ახალი iPhone-ი არ ვიყიდოთ. კი, ანუ პირველ რიგში დავიწყეთ იმით, რომ მართლა ის სებიდან დაწყებული რიგით მომხმარებლებით და გამრავლებით დამთავრებული, როცა რაღაც საბანკო რეგულაციებზე მიდის ხოლმე საუბარი, ყველას პირველ რიგში ახსენდება ხოლმე iPhone-ი, მედიითაც ბევრი ვნახე, რომ აი მე iPhone-ს როგორ გავიყიდით და მეც მირეკავენ ხოლმე. ამ კუთხით ან პირველი შოკი ბაზარზე, გულისხმობ ბიზნეს და ბანკის სექტორში იყო აი მაისისთვის რეგულაციები, როცა იყო, იმიტომ რომ მაისის თვეში ჩვენც და ზოგადად ბიზნეს სექტორში გაყიდვები შემცირდა, იმიტომ რომ შოკი იყო იმ კუთხით, რომ აი ამ რეგულაციების შემდგომ თითქოს საბანკო სექტორის და ბიზნესის მომზადებელი შეხვდა არ ვიყავით ბოლომდე ინფორმირებული, ანუ როგორ უნდა წავსულიყავით, არც მომხმარებლებს არ ჰქონდათ უკვე მოსულ მომხმარებლებსაც არ ჰქონდათ ინფორმაცია. ამ წლის მაისამდე პერიოდი რო ჩვენ გაყიდვებზე დაახლოებით 55% საერთო გაყიდვების მოდიოდა განმადებებზე, მაისში იყო გაყიდვების შემცირება ამ შოკის გამო, თუმცა უკვე ივნის, ივლისი, აგვისტო 55%-იანი განმადების წილი შემცირდა 35%-მდე ჩვენი გაყიდვებიდან, მაგრამ ჩემი აზრით ხან მაინც საშუალო და მაღალ შემოსავლიანი სეგმენტი ყავს ძირთად, გაყიდვები არ შემცირებულა აი ამ ჯამურად და პირიქით წნეულ ჭრილში 10%-იანი ზრდაც ჰქონდა. ამ კონკრეტულად ახალ რეგულაციას რაც შეეხება, ცოტა ესე ბიზნესისთვის რთული არის განსაზღვროს რა შედეგი შეიძლება მოიტანოს ამ 20%-იანმა ბარიერმა. ერთი მე არ ვეთანხმები, იმიტომ რომ ოკეი, მიზანი გასაგებია, რომ ჭარბვალიანობა არ ქვეყანაში და ალბათ long term-ში ძალიან სერიოზული პრობლემა არის და ამაზე უნდა ვიზრუნოთ, თუმცა ის რომ აი მოსახლეობას რაც ფულის ხელმისაწვდომობა შეუზღუდოთ, არ მგონია სწორი მიდგომა. გამომდინარე იქიდან, რომ თუ ფული არ იქნება ადამიანს, მარტო iPhone-ს კი არა, ზოგადად ვერც განვითარდება, ანუ ფული თუ არ აქვს ადამიანს, როგორ უნდა განვითარდეს, ხო? და შესაბამისად ჩემი აზრით უკეთესი იქნებოდა იმ კუთხით ემუშავა ეროვნულ ბანკს, აი მაგალითად კვარტალურ მოგებებს რო უყურებთ ხოლმე ბანკის საკმაოდ დიდი მოგებები აქვს ხოლმე, ეს გამოწვეულია იმით ჩემი აზრით დიდი წილი, რომ საკმაოდ მაღალი საპროცენტო განაკვეთი აქვს საკრედიტო პროდუქტებზე, სამხარებო სესხებზე თუ იპოთეკურ სესხებზე და ამ კუთხით მუშაობა უფრო სასარგებლო იქნებოდა, ეს ჩემი აზრი არის, ვიდრე მაგალითად აი ბაზარზე ფული რო შეეზღუდათ ადამიანებისთვის, იმიტომ რომ გარკვეულწილად იქამდე ხომ მივიდივართ, იმიტომ რომ როცა ესეთი შეზღუდვები დაწესდება და პასუხისმგებლიანი დაკრედიტება, ალბათ დამეთანხმებით, ბანკებიც ასეთ რისკიან პროდუქტებს აღარ გასცემდნენ, რისკიან, ანუ თავს შეიკავებენ, ახლა როცა იციან რომ უკვე ჭერი 50%-მდე არის, თქვა წლიური ეფექტური განაკვეთი. მოხდება თავისთავად, თუმცა ეგ იმას არ ნიშნავს, რომ ეს მოგებაზეც ბანკების არ აისახება, ანუ ყველაზე რისკიანი კლიენტურა გამოირიცხება და დავრჩებით პასუხისმგებლიანი. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში დარჩენილი
შემცირებული პროდუქტი, რომელიც იქნება ასე თუ ისე თავსებადი, თქვათ, ნებისმიერ კლიენტის პროფილიდან გამომდინარე, უკვე ის პროდუქტიც რაღაც ეტაპზე გაძვირებული იქნება ნებისმიერ შემთხვევაში, რომ ბანკებს რაღაც ეტაპზე მოუწევთ შემცირებული დაკრედიტების, ასე თქვათ, ანაზღაურებას სხვა გზებით, რომ მათი, ასე თქვათ, მომგებიანობის მაჩვენებელი იყოს რაღაც ეტაპზე სტაბილური მაინც. ამიტომ ერთი მხრივ შეიძლება რომ გახდეს ეს ბიზნეს სესხები, აი იგივე ბოლო სტატისტიკით ბანკებს აქვთ გაცემული ქვეყანაში 24 მილიარდი სესხი და აქედან 13 მილიარდი არის ფიზიკურ პირებზე, ანუ ჩვენს თანამოქალაქეებს. რითეილზე არის ძალიან დიდი მაჩვენებელი მოდის, რაც ცალკე კიდე პრობლემაა, რომელსაც ეროვნული ბანკი საერთოდ რატომღაც ყურადღებას არ ამახვილებს, იმიტომ რომ მთელი საკრედიტო პორტფელის დაახლოებით 60-70% მოდის საცალო სესხებზე. ანუ რეალურად საბანკო სექტორს ორიენტირი მიმართულება არ აქვს ბიზნეს დაკრედიტებაზე, რაც შესაძლოა ეს შეზღუდვა თქვათ იყოს ერთგვარი ბანკებიც დააფიქროს და იმისკენ რომ ბიზნეს მიმართულებით წავიდნენ, იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში, თუმცა ძალიან პატარა იმედი მაქვს სიმართლე გითხრათ მაგის. ჩვენ მინდა რომ ერთ სექტორს, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე დინამიურია და მზარდია, ეს არის დეველოპმენტი, ეს არის სამშენებლო მიმართულება, ცოტა მეტი დრო დავუთმოთ. ბესო თავბერიძე, რომელიც ბალავარის დირექტორია, ის იმყოფება ჩვენთან სტუდიაში. ძალიან მოკლე კითხვა მაქვს, ვიდრე რეკლამაზე გავალ და შემდეგ უკვე მასთან ერთად დავიწყებთ. თქვენ ერთ-ერთი იყავით, თუ ერთადერთი არა, რომელმაც ამ სექტორიდან გამომდინარე იქიდან მას შემდეგ რაც შეიტყვეთ დეტალები, ხმა აიმაღლეთ და პირდაპირ თქვით, რომ ეს საკმაოდ სერიოზულად დაარტყავს თქვენს გაყიდვებს. ის რაც ამოიკითხეთ, რა არის აუცილებლად შესაძლებელი, გადასავადებელი, დამატებითი სამსჯელო? ბანკების და იპოთეკების შეზღუდვა 70% ჩვენი რეალიზაციის არის ეს ხა წარმოიდგინეთ თქვენ რომ 70% როდესაც სესხზე ხარ დამოკიდებული შენი პროდუქციის რეალიზაციაზე დეველოპმენტი ბინების ყიდვა ცოტა დამეთანხმებით სხვა პასუხისგებლობა აქვს როგორც თქვენ აღნიშნეთ რა ამიტომ ადამიანი რომ მოდის ბინის საყიდლად ის უკვე სხვა პასუხისგებლობით მოდის ანუ სხვანაირად აქვს გააზრებული და სხვანაირად მე უბრალოდ ერთი კითხვა მაქვს თქვენთან რა თუ ან სტატისტიკა თუ ამოიღეთ ან თუ რაღაცა მსჯელობა იყო იმის შესახებ აი ეს თქვენი რეგულაცია როგორ იმოქმედებს სამშენებლო სექტორზე იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი დღეს ქვეყანაში ერთ-ერთი მამოძრავებელი თემა არის და მამოძრავებელი ძიმე მრეწველობა რო ჩვენ არა გვაქვს და იმას რა ქვია რაღაცებს რო ჩარხებს და იმებს რო არ უშვებთ 70% მე მგონი დასაქმებული მოსახლეობის დაწყებული ყოველდღიური ნუშიდან დამთავრებული ინჟინრამდე და გაყიდვების მენეჯერამდე და არქიტექტორებამდე და იმამდე აი ამ სექტორშია დასაქმებული. თქვენ წარმოვიდგინეთ ცოტა ოდნავ მოკლებაც კი რამხელა სოციალური პრობლემის წინაშე დადგება, ანუ ბესოთავბერიძის კითხვაზე პასუხი სულ რამდენიმე წუთში იქნება. ეხლა მოკლე რეკლამა არის. ვსაუბრობთ საბანკო რეგულაციების მორიგ ნორმატივზე, მის პროექტზე, რომელიც ჯერ კიდევ ივნისიდან იყო ბიზნესისთვის ხელმისაწვდომი, თუმცა ვიდრე 1 ნოემბერი დადგა, დაახლოებით აქ არფეშუაში არ არის საპრეზიდენტო არჩევნები, 3 კვირით ადრე საკმაოდ ნებათა ღელვის საგანი გახდა. ჩვენთან ერთად კვლავ ბესიკ თავბერიძეა, კახასეფაშვილი და დავით კიკვაძე, მადლობა კიდევ ერთხელ ბატონებო. ბესო, რეალურად ხომ არ ყოფილა თქვენი კომუნიკაცია თქვენს კოლეგებთან, მე არ ვსაუბრობ ბალავარის პარტნიორებს, მე ვსაუბრობ მათ შორის სხვა დეველოპერებს, არიან საქმის კურსში და დამოკიდებულება მათი რა არის? თქვენი სეგმენტი არის ტიპიურად განსხვავებული, რასაც ბალავარი აკეთებს, ეს არის პერიფერიაზე ყოფილი მშენებელი, რომელიც არ არის არც პრემიუმ სეგმენტი, არც საშუალო სეგმენტი, კიდევ უფრო დაბალზე არის მან საუბარი. რა დამოკიდებულება აქვს სხვა კომპანიებს თუ ყოფილა ეს კომუნიკაცია? რა თქმა უნდა ყოფილა და ყველას ნეგატიური დამოკიდებულება აქვს. ახლა როგორ უნდა იყოს კარგი დამოკიდებულება იმასთან დაკავშირებით, რომ ფაქტიურად გიწყვეტავენ რეალიზაციის წყაროს. და უმეტესობა მათთაგანის მსგავსად ბალავარისა, ბესო? და თქვენ მსგავსად მიმულები არიან 60-70%-ული სეგმენტით საბანკო სესხები. რა თქმა უნდა, დღეს იმ ფენაზე, რა ფენაზე ჩვენ მუშაობთ სოციალურ ფენაზე. ანუ არავის არ აღაჩეხა ერთბაშად იმის თანხა რომ მოვიდეს და ბინა იყიდოს. თითქმის 70% ესე დანარჩენი კი და ემიგრანტები. აი ემიგრანტების პრობლემა ძალიან რთულად დგას რა ამ შემთხვევაში რა. იმიტომ რომ ხა მე როგორც ვიცი
ანუ ემიგრანტებიც ვერც სადასტურებენ თავიანთ შემოსავლებს თუ არის მაგასთან კი ბატონო მე არ ვიცოდი მაგრამ დიახ და ანუ ალბათ თქვენთვისაც საინტერესოა ეს ინფორმაცია რომ ემიგრანტებს ფულად იგზავნილები რომელსაც ემიგრანტები აგზავნიან ჩაეთვლებათ შემოსავლებად ბოლო 6 თვეს ბანკი ნახავს ბუნებრივი ამონაწერს გაიყოფა 6 და საშუალო შემოსავალი იქნება ის ამიტომ თუ ამ სეგმენტზე ხართ ალბათ ამ სეგმენტზე ერთ-ერთი სერიოზული ის არის ეს სეგმენტიც რა. ანუ ფულად იგზავნილები ითვლება შემოსავლებად. ძალიან კარგი. კახა, შეიძლება ითქვას თუ არა რომ ადაპტაცია ერთის მხრივ არ დამთავრებულა მაისის, სადაც უკვე ვისაუბრეთ და ეს მეორე ტალღაც თქვენ პრინციპში გიჭირთ პროგნოზის გაკეთება და რაღაცა მოგიწევთ რაღაც copy-paste-ით გადმოტანა მაისის გავლენისა, ანუ შეიძლება ჯამში ამან არ მოიკლოს თქვენი პროდუქტის გამო ის iPhone-ია, მაგრამ მეორეს მხრივ შეიძლება მიმდინარეში შეგიმცირდეთ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ შეიზღუდება წვდომა. ფინანსურ რესურსზე. კი, მაგაში მართალი ხარ, რომ თავიდან მაისის რეგულაციას გვიხსოვს კომუნიკაცია იყო შედარებით რთული, იმიტომ რომ ვერც ზუსტად საბანკო სექტორმა იცოდა არც ჩვენ ვიცოდით ბიზნეს სექტორმა ზუსტად რა იქნებოდა და არც მომხმარებელმა ბუნებრივია, იმიტომ რომ მიმართვიანობა მაისში კი არ დაიკლო, პირიქით იზრდებოდა, ბანკთან მიმართვიანობა უბრალოდ აღარ მტკიცდებოდა 50%-ზე მეტი. ამ ახალ რეგულაციას რაც შეეხება ეროვნულმა ბანკს თქვა რომ ღიარიან კომუნიკაციისთვის შედარებით უფრო მედიაშიც ეს რეგულაცია უფრო ჩანს და ტოპ სიახლეები არის და ალბათ მომხმარებელს უფრო გაიგებს. ჩვენ რაც შეგვიძლია გულისხმობ იმ სეგმენტზე რომელიც კი შემცირდა 90%-ამდე, მაგრამ მაინც მიმართ ბანკს ჩვენს მაღაზიებში რაღაც ვცდილობთ რაღაც ალტერნატივები შევთავაზოთ. გულისხმობთ ბანკებთან გვაქვს მუდმივი კომუნიკაცია და რაღაც ფასდაკლები იქნება იქ დაგროვებითი ქულებით პროდუქციის ყიდვა თუ დამატებითი წახალისება, ვინც აი ამ დაგროვებითი ქულებთან რაღაც კონკრეტულად ბარათი ტყიდულობს, რომ წავახალისოთ ეს მომხმარებლები კიდევ უფრო დაბალ ფასად შეიცვლება და ასე ქეშებზეც აქციები, რომ ქეშებზეც უფრო დაბალი ფასია. კახასთან და დავითთანაც და იდეაში თელარასთანაც. აბა შენ სახელითაც დავსვა ეს კითხვა? კარგი. მადლობა ნებართვისთვის. რაშია გამოსავალი? სწრაფი გამოსავალი არის თუ არა იმაში, რომ 1 ნოემბერს ასამოქმედებელი დებულება გამოსავალი მანდა არ არის. არა არსებობს დავით და გეტყვი პირდაპირ რომ გამომდინარე იმ პათოსიდან რაც გუშინ მომდინარეობდა ეროვნული ბანკის წარმავალი ვიცე-პრეზიდენტისგან, იმიტომ რომ ისევ მურთას კიკორია საუბრობდა ეროვნული ბანკის სახელით და მისი მოსმენა ჩემთვის პირადად ყოველთვის საინტერესო და სასიამოვნოა, ის ამბობს, პრინციპი არ შეიცვლება. გადახედვა ვადების არ მოხდება. არის თუ არა გამოსავალი იმაში, რომ მოხდეს ამის გადავადება დროში, რადგან ბიზნესის უმრავლესობა იძახის, ან თუნდაც კი დეტალები, რომ ისინი არ იყვნენ მზად, არ იცოდნენ, მიუხედავად იმისა, რომ კიდევ ერთხელ გეუბნები, ეს ყველაფერი ივნისიდან, ხო? ივნისიდან მოყოლებული საჯაროა. რაში ხედავ გამოსავალს? გავიგე, რომ სწრაფი არ არისო. სწრაფად ვერ გავდიდრდები, გავიგე. რა თქმა უნდა, თუ ამ ალტერნატივას წინაშე ვდგევართ, ან თუცა და უარესის წინაშე თუ ვდგევართ, ასე დავარქვევდი, მაშინ ამ შემთხვევაში პირველ რიგში კოეფიციენტების გადახედვა აუცილებლად, იმიტომ რომ ეს სურათი ჩვენ რეალურად პრობლემას ვერ მოგვიხსნის და ჭარბვალიანობას, რასაც ვიძახით, კი არ დაგვიცავს, არამედ პირიქით რაღაცა ეკონომიკურ პრობლემებს შეგვიქმნის და თავისთავად გადავადებაშიც ალბათ რაღაცა რეზონი არსებობს და ბიზნესიც რაღაც ეტაპზე კარგად უნდა მოახდინოს ადაპტირება ამ ახალ რეგულაციებთან მიმართებაში, ახალი გზები გამონახოს, როგორ მოახერხოს თუნდაც ბატონმა ბესომ საკუთარი, ასე ვთქვათ, ბიზნესის წინ გაწევა. მადლობა დავით. შეიძლება დათესთან მექნებოდა დათო. როგორ ფიქრობ შენ ის რომ და ეს არის ოფიციალური მონაცემები, რაც ეროვნულმა ბანკმა გამოაქვეყნა შემოსავლების სამსახურზე დაყრდნობით. დღეს ქვეყანაში 9 მილიონი ადამიანს აქვს სასესხო დავალიანება. ესენი არიან მიკროსაფინანსო ორგანიზაციები გამოიკვლეს და ეროვნული კომერციული ბანკები. 9 მილიონი ადამიანს აქვს სასესხო დავალიანება და ეს არიან ის ადამიანები, რომელსაც არ უფიქსირდებათ არანაირი შემოსავალი. ამ ადამიანების 45% აქვს სესხზე ვადაგადაცილება. ამ ადამიანების დიდი ნაწილი არიან ახალგაზრდები და ნიშნავს ეს იმას, რომ ისინი ვთქვათ აქტიურ ეკონომიკურ ცხოვრებაში ვერ იგმებიან. არის თუ არა ეს გამოწვევა და რამდენად არის ეროვნული ბანკის ფუნქცია, რომ ამას უყურებდეს? ანუ ეროვნული ბანკი შეიძლება მთავრობა უფრო ამბობს, რომ ქვეყანა ჭარბვალიანობაშია და ვიხრჩობი და ასე შემდეგ, მაგრამ სები საუბრობს რისკებზე. და სწორედ აი ამ რისკები რო არ იქცეს პრობლემად, ამით ვთქვათ ამართლებს ამ იმას. ანუ არის ეს პრობლემა, რომ 9 მილიონი ადამიანი
ადამიანს აქვს სესხი, ისე რომ არ უფიქსირდებოდა შემოსავალი. რა თქმა უნდა, პრობლემა არის, მაგრამ ამ პრობლემების პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი საბრძოლო წესი ის არის განათლება. იმის მაგრად რომ ჩვენ რაღაცა შევზღუდოთ, მოდი ჩვენ გვასწავლე რა, როგორ მოვიქცეთ და იქიდან განათლებას დიდი დრო სჭირდება. რა ვიცი, მე მგონი რომ მე კი არ უნდა ვეძებო გამოსავალი. ეროვნულმა ბანკმა უნდა ეძებოს გამოსავალი. ეროვნულმა ბანკმა უნდა მე გადასახადებს ვიქთი. მე სამუშაო ადგილებს ვქმნი და რაღაცა ეკონომიკაში წინ დგავ ნაბიჯებს. ეროვნულმა ბანკმა უნდა ეძებოს ის გამოსავალი, რომ იპოთეკები რო გააჩეროს, ფაქტიურად აჩერებს ამ სექტორს. რეალურად ვიძახ, იპოთეკების გაჩერება გამოიწვევს ამ სექტორის ძალიან დამუხრუჭებას. ან ხომ არ მოგიწევთ მარჟის შემცირება მოგების და როცა მოთხოვნა შეგიმცირდებათ, იმიტომ რომ ამაზეც არის საუბარი. არის გარეუბანში თქვენ ალბათ მე ისეთი შტაბ-ჭრილება მრჩება, რომ საერთოდ არ მოგიკითხიათ ან რა მარჟაზე მუშაობს გარეუბანი სიტყვაზე ჩემი კვადრატული რა ღირს ანუ ხო კი ბატონო ხო და მაშინ გასაგებია გასაგებია კახა გისმენ როგორ მუშაობს iPhone-ზე როგორ გიკითხები მეღიმება ხოლმე მაგრამ გულში ანუ ჩემი აზრით მიზანი კარგი არის რაღაც დიადი ნათელი არავის არ უხარია რომ იყოს ჭარბვალიანი თუმცა დაწყებული აი რო ვიძახით ხოლმე რომ აი ფინანსური განათლება გვაკლია და განათლება გვჭირდება დამთავრებულია ჯანდაცვით ყველაფერი ეზღვის ფული და ან ფულის გარშე არც განათლება მოდის არც ჯანდაცვა და მე მგონი მაინც გამოსავალი არის უფრო მეტი ეკონომიკური ზრდა და ეს ფული ანუ კი არ უნდა მოაკლოს ხალხს და ანუ ეკონომიკიდან არ უნდა ამოიღოს ალბათ დატოვოს ხელმისაწვდომობა და ალბათ უფრო უნდა იმუშაოს იმ კუთხით რომ საპროცენტო განაკეთების შემდეგ შემცირდეს რომ უფრო მეტ ადამიანს ჰქონდეს მეგობრებო მადლობელი ვარ მობრძანებისთვის გავაგზავნებთ არ თემას თქვენ გააგზავნებთ BMG-ის ყურებას ცქერას მოსმენას წაკითხვას ჩვენ კიდე არ მოგაკლებთ ინფორმაციებს მით უმეტეს კავშირზე ვართ მუდმივად ეროვნულ ბანკთან და ხო iPhone-ით ბესო თავბერიძეს მადლობა ბალავარის დირექტორი კახა სეფაშვილი i+-ის გენერალური მენეჯერი დავით კიკვაძე საბანკოს ექსპერტი მადლობა მეგობრებო მობრძანებისთვის